რას ვაქცევთ ყურადღებას მეორე ნახევრის არჩევისას? პირველზე ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის და მეათეზე ყველაზე უმნიშვნელო, რაც აი არ გვაინტერესებს საერთოდ. ანუ დიდი ხელები რო აქვს. მაინც და მაინც არ ვაქცევდი ამას ყურადღებას მერვეზე. თვალები, ნუ თვალები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. დიდი თვალები ცოტა ისე რა, მე თვითონაც ჩემი ქმარი იძახის, რომ დიდი თვალები მაქვს, მაგრამ ნუ არ ვიცი, ჩემთვის მაინც და მაინც ისეთი მნიშვნელოვანი არ არის. კბილები ჩემთვის მართლა მნიშვნელოვანია და საშინელ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, არ უნდა გქონდეს. წონა. ნუ, რო ვთქვათ, რომ ვაი და ვუი, არა, მე ექვსეზე. აი ამებს რა ქვია? აა, დამავიწყდა სიტყვა. მარშინი დამავიწყდა. კაი, კი, ამას კი ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ ნუ, მაინც და მაინც. თმები, მეოთხეზე. სიმაღლე ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო, ანუ ჩემი მეუღლე უნდა ყოფილიყო ჩემზე უფრო მაღალი და ესეც არის. ცხვირი. მეც გრძელი ცხვირი მაქვს, ჩემს მეუღლესაც კეხიანი, ასე რომ ცხვირიანებს გაუმარჯოს. მესამეზე. კანი. ნუ სუფთა თუ არასუფთა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია კი მეხუთეზე და ყურები მეათეზე. საინტერესო იყო, რა სიტყვით 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე. პაკა.